ბიძინა ივანიშვილის მიმართვა ხელისუფლებას ქართული ოცნების ლიდერი მზადარის ხელი მოაწერო საარჩევნების აღიარების ვალდებულებას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არსებული საარჩევნო გარემო შეიცვლება და დაკმაყოფილდება ექვსი მოთხოვნა. მათ შორის სახელმწიფო აუდიტის მიერ დაწესებული ჯარიმების აღსრულების შეჩერება, არჩევნებში ემიგრანტების მონაწილეობის მიზნით ყველა პირობის შექმნა, ასევე უწყებათ შორის კომისიაში კოალიციის წარმომადგენლის შეყვანა. საკუთარი პირობები ივანიშვილმა უკვე გააცნო დიპლომატიურ კორპუსსა და საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს. დიპლომატები დღეს ქართული ოცნების ოფისში იმყოფებოდნენ. ბიძინა ივანიშვილის განცხადება ჟურნალისტებს კოალიციის პრესპიკერმა წაუკითხა. მოგვიანებით მედიის შეკითხვებს თავად ქართული ოცნების ლიდერმა უპასუხა. ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე განაგზობს ახლა თემაზე საუბარს. თამთა, უფრო კონკრეტულად, რა მოთხოვნებს აყენებს კოალიციის ლიდერი? ბიძინა ივანიშვილი მიიჩნევს, რომ არსებული ვითარებიდან გამომდინარე პრაქტიკულად თავისუფალი არჩევნების ჩატარების შესაძლებლობა გამორიცხულია. ის საერთაშორისო თანამეგობრობას უგზავნის ექვს პუნქტიან მიმართოს, რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი მზად არის არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს. კონკრეტულად რაც შეეხება აი ამ ექვს პუნქტიან მიმართვაში ჩამოყალიბებულ პუნქტებს, ერთ-ერთი არის აუდიტის სამსახურის მიერ განხორციელებული უკანონო ქმედებების შეჩერება. გარდა ამისა, ბიძინა ივანიშვილი მიიჩნევს, რომ ამომრჩეველთა 25% გადახვეწილია საზოგადოებრივ და მათ უნდა მიეცეთ თავისუფალი არჩევანის გაკეთების საშუალება. ბიძინა ივანიშვილი ასევე მოითხოვს უწყებათაშორისი კომისიის შემადგენლობაში კოალიციის წარმომადგენლის ჩართვას. გარდა ამისა, ბიძინა ივანიშვილი მოითხოვს სატელიტური თეფშებზე აკრძალვის მოხსნას და საზოგადოების სრულად ინფორმირებას. ბიძინა ივანიშვილი ასევე აცხადებს, რომ სამოქალაქო სექტორის მიერ შეთავაზებული ქცევის კოდექსის დაცვის მექანიზმის შემუშავდეს კოალიციის ლიდერის ექვსპუნქტიანი მიმართვა საზოგადოებას პრესპიკერმა გააცნო. ჩვენ მაინც მზად ვართ დღესვე მოვაწეროთ ხელი არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას მხოლოდ იმ პირობით, რომ დღეიდან არჩევნებამდე საარჩევნო გარემო პრინციპულად შეიცვლება და დაკმაყოფილდება შემდეგი მოთხოვნები. დაუყოვნებლივ შეჩერდეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინიციირებით გამოტანილი ყველა ჯარიმის ყადაღისა თუ სანქციის აღსრულება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ კოალიცია ქართული ოცნების შემოსავლებიდან და ხარჯებიდან ამოირიცხოს ის თანხები, რომელთა კავშირი კოალიციაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებთან არაფრით არ არის დადასტურებული, გარდა კონტროლის პალატის ვარაუდებისა და მხოლოდ ვარაუდების საფუძველზე გამოტანილი სასამართლო გადაწყვეტილებებისა. შეიქმნას ყველა პირობა იმისთვის, რომ ემიგრაციაში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებმა, ეს არის ამომრჩევლის თითქმის 25%, მოახერხონ არჩევნებში მონაწილეობა, თუნდაც ამისათვის საჭირო გახდეს ხმის მიცემის დღის შეცვლა. დაუყოვნებლივ მოიხსნას ყველა დაბრკოლება კერძო კომპანიების მიერ მოსახლეობაში სატელიტური თეფშების გასავრცელებლად და სახელმწიფომ ხელი შეუწყოს ამომრჩევლის ინფორმირებულობის გაზრდის მიზნით დაგეგმილ სხვა პროექტებს, მაგალითად ქართველი ემიგრანტების ინიციატივას. უწყებათაშორისი კომისიის შემადგენლობაში შევიდეს კოალიციის წარმომადგენელი. კომისიამ იმუშაოს ყოველდღიურ გამჭვირვალე რეჟიმში და სხვა საკითხებთან ერთად დაუყოვნებლივ განიხილოს პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეების დევნის, მათ შორის დაპატიმრებების, სამსახურიდან განთავისუფლების, შანტაჟის დღემდე მომხდარი ყველა ფაქტი. სამოქალაქო სექტორის მიერ შემოთავაზებული და კოალიციის მიერ გაზიარებული ქცევის კოდექსის დაცვის მონიტორინგისთვის შეიქმნას ქმედითი მექანიზმი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობით. ერთადერთი ქმედითი მექანიზმი, რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი ჯერ კიდევ ანგარიშს უწევს, ეს არის საერთაშორისო დემოკრატიული თანამეგობრობის პოზიცია. არც ერთი ჩვენი მოთხოვნა არ საჭიროებს კონსტიტუციის შეცვლას. არც ერთის შესრულებას არ სჭირდება დიდი დრო. ყველაფრის მიღწევა შეიძლება, თუ იქნება თქვენი ნება. მიუთითოთ სააკაშვილს და მკაცრად მოსთხოვოთ შეწყვიტოს საკუთარ ხალხზე ძალადობა და საერჩევნო გარემო ოდნავ მაინც მიუახლოს საერთაშორისო სტანდარტებს. ჩვენ და თქვენ ერთი და იგივე არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი. ან დღესვე ერთად ვიღებთ გადამჭრელ ზომებს და უზრუნველყოფთ არჩევნების სამართლიანობასა და თავისუფლებას, ან ერთი თვის შემდეგ მაინც ერთად მოგვიწევს გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანა. მე გაგაცანით ბიძინა ივანიშვილის მიმართვა საერთაშორისო თანამეგობრების მიმართ.
Bidina Ivanishvili atskhadebs rom dgemde sakutari magalitsidan gamomdinare tsilobda echenebina sakartvelos khelisuflebis realuri sakhe koalitsiis lideri aseve aghnishnas rom arts dges da arts archevnebis shemdeg miukhedavot qolaprisa is arapirebs protsesebis gadatanas kuchashi da qolnare chetsdeba rom am mchels tavisufali archevanis gakatebis shesadzleboba khondes 25%-amde chveni mokalakhebi და ასეთი რაოდენობის არაზრდასარგოფილა საზღვარგარეთ გარეთ არიან გასული და კარგად წარმოგიდგენია თქვენ ორშაბათ დღეს აბსოლუტური უმრავლესობა იქ დაგეგებულია ისეთი შრომით რომ მათ არავინ არ გაათავისუფლებს და ძლივ სამსახურნია სამსახურები აქვს ნაშოვნი მათ და ორშაბათს პრაქტიკულად ძალიან ხშირად ერთი კალაკიდან მეორეში უნდა გადაადგილდნენ და ესე შემდგომ პრაქტიკულად უარი უთხრეს მათ არჩევნებში მონაწილეობას ამას ცდილობენ რომ საქართველოს მოსახლეობა მაქსიმალურად არ მოვიდეს არჩევნებზე ამიტომ დადიან და პოლიციის ძალით ახდენენ ძალადობას რომ როგორმე დააშინონ დაrats აქვს დაგეგმილი რომ არჩევნების დღეს ვინც არა მათი მომხრე არ გამოვიდეს არჩევნებს. ისაღა ჩვენ დარჩენილი ძალებით არჩევნებს მაინც მოიგებთ და თუ მოახერხებს თქვა და ეს უხეშად ერთ დღეში გადაწერენ და ესეთი რაღაც და ამასაც დავაფიქსირებთ ჩვენ ყველაფერი კარგად გვაქვს დაგეგმილი და ყველაფრის კონტროლს მოახერხებთ. რომ რაც მოხდა დღემდე დავივიწყებთ მას თუ ახალი განონდარგვეები არ იქნება და ახალი კრიტიკული მასა არ გაჩნდება მათი ქმედებით ჩვენ ნებისმიერ შედეგს ვაღიარებთ. აი მას ვამბობთ ჩვენი განცხადებით. კოალიციის ლიდერმა ასევე განცხადება გაკეთა სოფელ ლაფანყურში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. მან აღნიშნა რომ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი იმასთან დაკავშირებით რომ შესაძლოა აღნიშნული სპეცოპერაცია მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების ავანტიურა იყოს. შეფეთშილის 3-დან მე-3-ე კარგად არ ვიცით ენდა იყო და ორი ჩვენი ხარდამჭერი იყო და ძალიან კარგად ისმინდა ჩვენი ბიჭები. ჩვენი ხელისუფლება არ იმსახურებს ძლობას, ჩემსას, როგორც ისევე მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობას. და რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობის უმრავლესობას, ისევე მეც მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ რაღაც ხდება ისეთი, რაშიც შეიძლება ეს რაც იყოს ამანტიურა ისევე ჩვენი ხელისუფლების. ის რომ დღემდე არ ვიცით, იცით თქვენ რა უნდათ იმათ, როდესაც ზევლები აიყვანეს. როდესაც ზევლები ან ფულს ითხოვენ, ან ტერიტორიას ითხოვენ, ან თავისუფლებას ითხოვენ, ან თვითფრინავს ითხოვენ, ათასნაირი ყოფილ ესეთი. რა უნდათ მათ გააცხადეს, რა მოითხოვეს, სამჯერ შეცვალეს, ორჯერ შეცვალეს ზევალი. რატომ არ აცხადებდნენ დღემდე და აბა თქვენ დამეხმარეთ. რა უნდათ, რას ითხოვენ ტერორისტები? მეორე, რაც იწვევს ისევ ეჭვს. ის რომ გამოაცხადა ბოგერიამ თვითონ. აიყვანეს ბავშვები. შემდგომ ბავშვები ჩაანაცვლეს ადგილობრივი პოლიციით გონი, ხო, პატრულით. ამის შემდგომ პატრული ჩაანაცვლეს სპეცრაზმელებით. ეს რასაჩვენებს? ერთ სულს ნუხმაურობთ, რა ძალიან გთხოვთ. ეს აჩვენებს იმას, რომ ესენი არ იყვნენ ესე აგრესიულები და რაღაც მოლაპარაკებებზე მოდიოდნენ, ხო? ესე ხო არ არის, რომ ჩაცვალა, ჩაანაცვლა ერთი მეორე. რა უცლებელი იყო პირველ დღესვე ცეცხლის გახსნა და რატომ შევიდნენ ძალადობაზე? რატომ არ გაგრძელდა მოლაპარაკებები? რამდენიმე ჩვენ ვიცით უამრავი მაგალითები, როდესაც კვირაობით გრძელდებოდა ტერორისტებთან მოლაპარაკებები იმისთვის, რომ ადამიანის სიცოცხლე შეენარჩუნებინათ. არ უნდა დაიღუპოს არც ერთი ადამიანი. სად შანს აუცილებლობა იმის, აი რაც ინფორმაცია გვაქვს იმის საფუძველზე, რომ შეტევაზე გადავიდნენ და განადგურება დაიწყეს. და უკვე სამი ახალგაზრდა ჩვენი დაღუპულია. კოალიციის ლიდერის ინფორმაციით, ლაფანყურში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, 2 სექტემბერს თელავში ქართული ოცნების აქცია აღარ გამართება. ეს ყოველდღიური ჩართვა ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან და თამთა ჯანი